მოგესალმებით მეგობრებო, ეთერშია რადიო თავისუფლების ყოველდღიური პროგრამა საუბარი თავისუფლებაზე. ეს გადაცემა მიმყავს მე გოგი გვახარიას. გოჩალეჟავა არის დღევანდელი გადაცემის ხმის რეჟისორი და ჩვენ ძალიან კარგი სტუმრები გვყავს. დღეს სიამოვნებით წარმოგიდგენთ არსენ ხარატიანს, რომელიც ალიქ მედიას დამფუძნებელი გახლავთ, რა არის ალიქ მედია, ამაზე კიდევ ვიტყვი და ირაკლი კაკაბაძეს პუბლიცისტს, ჩემს მეგობარს, რომელიც ასევე მიხვდა ალბათ უკვე რადიო მსმენელი ჩვენ რა თემაზე ვსაუბრობთ დღეს, არც თუ ისე დიდი ხნის წინ, რამდენიმე დღე არა ჩამოვიდა ერევნიდან და მიიღო მონაწილეობა, ნამდვილად შეიძლება ითქვას, უშუალოდ მიიღო მონაწილეობა იმ აქციებში, რომლებიც გაიმართა ერევანში. მე დავიწყებ მაინც ახალი ამბებით, ხვალ სომხეთის ეროვნული კრების დეპუტატები ახალ პრემიერ-მინისტრს აირჩევენ და უკვე არსებობს ინფორმაცია, წინასწარი ინფორმაციით, ოპოზიციის ლიდერი ნიკოლ ფაშინიანი გახდება პრემიერ-მინისტრი. უკვე შეგვიძლია ამის თქმა თუ არ შეგვიძლია ამის თქმა. არსენმა მთხოვა რომ ინგლისურად ვილაპარაკებო და მოდი ვილაპარაკოთ ინგლისურად და ირაკლი დაგვეხმარება თარგმანშიც და თავის აზრებსაც გვეტყვის. ნამდვილად შეგვიძლია ვიწინასწარმოწყველოთ, რომ ხვალ სომხეთს ეყოლება ახალი პრემიერ-მინისტრი ნიკოლ ფაშინიანი. We'll see. გამარჯობათ მოგესალმებით და კეთილი იყოს ჩვენი ფეხი აქ თქვენთან. თავისუფალი რადიო ჩვენი არის, იმიტომ რომ მე მუშაობდა ამერიკის ხმაში. And from here on I'll switch to English because my Georgian unfortunately is not good enough for an open interview like this. Well, it is a matter of time that we'll find out whether Nikol Pashinyan will be voted in as a prime minister or not. But there is simply no other candidate as of now, and the three other fractions and parties in the parliament, besides the Republican Party, have already said that they will be voting for him. So Nikol Pashinyanis არჩევა, რა თქმა უნდა, ჯერჯერობით წინასწარმეტყველება ძალიან რთულია და არ არის საჭირო, მაგრამ პირდაპირ შეიძლება ითქვას, რომ სამივე ფრაქცია პარლამენტში, რომელიც არის, ყველა მოარი თქვა თავის კანდიდატის წამოყენებაზე და პრაქტიკულად მის გარდა რეალური კანდიდატი ხვალ არ იქნება ხვალინდელ არჩევნებში. რო არ მივიდნენ რესპუბლიკური პარტიის წევრები, მე მგონი 48 ხმა აქვთ მათ და იქნება კვორუმი, მაშინ შეიძლება მოსალოდნელია რომ ასეთი რამე მოხდეს. You are exactly right. The Republican Party has majority 56 votes. Pashinyan or any other candidate would need at least 53. Armenia's parliament today has 105 deputies, parliamentarians. ანუ ესე იგი აბსოლუტურად მართალი ბრძანდებით. აქ არის ლაპარაკი იმაზე, რომ რესპუბლიკურ პარტიას გააჩნია 56 სკამი პარლამენტში და 53 ხმიანი უმრავლესობა ჭირდება ფაშინიანს, რომ გახდეს პრემიერ-მინისტრი. ამიტომ სამი წევრის მისვლა მაინც აუცილებელია და 105 წევრისგან შედგება პარლამენტი, ასე რომ ქორუმის შესადგენად აუცილებელია, რომ რესპუბლიკური პარტიის რამდენიმე წევრი მაინც მივიდეს. ხო, რატომ არის რომ სახელმწიფო პარტია უარი თქვა თავის კანდიდატის წარმოდგენაზე. არა, შეიძლება ეს გულუბრყვილო კითხვა არის, მაგრამ ანუ სახელმწიფო პარტია შეეგუა წაგებას უკვე. I think what the Republican Party realized is there is a political crisis in the country, and the streets and the majority of the country's population or the citizens have shown clearly that if the Republican Party tries to continue fighting this fight, the situation could get out of control. საქმე იმაშია, რომ რესპუბლიკურმა პარტიამ გაანალიზა სიტუაცია, ფიქრობ, რომ დაინახა ის კრიზისი, პოლიტიკური კრიზისი, რომელიც ახლა არის და თუ კიდე იქნება მცდელობა რესპუბლიკური პარტიისგან, რომ წამოაყენონ თავის კანდიდატურა და ვინმე თავისიანი გაიყვანონ, ეს კიდევ უფრო დიდ კრიზისში გადაიზრდება მათთვის პირველ რიგში და აქედან გამომდინარე, ფიქრობთ, რომ ეს ძალიან რეალისტური გადაწყვეტილებაა, რომელიც რეალობიდან გამომდინარე იყო. However, there are two possible developments that we can follow tomorrow. One is, as you mentioned, they might not appear at all, and by that there will be no quorum, which will mean that if that happens once again in a week, the parliament will be dissolved without any prime minister. პირველი, მაგრამ რაც თქვენ ბრძანეთ, ამაში არის ჭეშმარიტების მართვა, მათ შეუძლიათ მიმართონ ორ შესაძლო გზას იმისთვის, რომ ობსტრუქცია გაუკეთონ ამ პროცესს. პირველი არის ის, რომ საერთოდ არ მივიდეს არც ერთი წევრი და აქედან გამომდინარე, quorumi არ იქნება და აქედან გამომდინარე ვერ შედგება არჩევნებიო.
which will mean that the Republican Party will carry on the next elections. რაც ნიშნავს, რომ რესპუბლიკური პარტია ჩაატარებს უკვე როგორც ადმინისტრაცია ჩაატარებს შემდეგ არჩევნებს. However, we don't see this as a likely development because many of the party members have already announced that they are ready to, not many, but several of them have already announced that they're ready to negotiate and possibly vote for Pashinyan. მაგრამ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამისი ძალიან პატარა ალბათობა არის, პრინციპში არ არის ალბათობა, იმიტომ რომ უკვე რამდენიმე წევრმა პარტიის ინდივიდუალურად დაიწყო მოლაპარაკებები Pashinyanთან და კონსტრუქციულად არის განწყობილი. ანუ ისინი ხვდებიან, რომ დაასახელონ ახლა ლიდერი, ჯერთი არ ყავთ როგორც მე ხვდები ახლა ავტორიტეტული ლიდერი, რომ დაასახელონ, ამით კიდე უფრო მეტად ხას უსვამ, უფრო გამოჩნდება ის, რომ მათ წააგეს, ხო, როგორც მე ხვდები. If they nominate the leader, now they see they don't really have a realistic alternative to Pashinyan. Exactly, you're exactly right. What they tried to do is after Serge Sarkisyan resigned on 23rd, the former prime minister at the moment, the EO, as they say, the formal carrier of the responsibility, tried to work out his own candidacy, Karen Karapetyan, who has a strong Moscow connection, who is former Gazprom, and who has one of the richest Armenian men supposedly behind him. So he tried to survive as a possible candidate, but it lasted 2 days. Segi, ზუსტად აბსოლუტურად მართავს ბრძანებს ჩემო ბატონო, იმიტომ რომ აქ სიტუაცია შემდეგში იყო, როდესაც გადადგა სერჟ სარკისიანი 23 აპრილს, მაგ დროს ცადა რესპუბლიკურ პარტიამ რაღაც ალტერნატივის გამონახვა და ის იყო კარენ კარაპეტიანი, რომელიც გახდა მოქმედი დღესაც მოქმედი პრემიერ-მინისტრი, რომელსაც აქვს ძალიან კარგი ასე ვთქვათ კავშირები გაზპრომთან და მის უკან დგას სომხეთში ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი ადამიანი, რომელიც მას ფინანსურადაც უმაგრებს ზურგს და სცადეს, რომ გამოეცადათ ეს ვარიანტი, გაამართლებდა თუ არა რეალურად კარაპეტიანის კანდიდატურა, როგორც ვთქვათ ალტერნატივა Pashinyanისთვის. თუმცა 2 დღეშივე გამოჩნდა, რომ ეს არ არის რეალისტური, არანაირად არ აქვს რეიტინგი. არავინ არ უჭერს მას მხარს. არ უჭერს მხარს. ეხლა არ აქვს რეიტინგი. ეხლა არ აქვს. და მაინც აი რუსეთი რადგან ახსენეთ, ერთ-ერთი სერიოზული პრობლემა ეს არის ევრაზიული კავშირი და სომხეთის ურთიერთობა. ევრაზიულ კავშირთან სომხეთი არის ევრაზიული კავშირის წევრი და ანალიტიკოსები კითხულობენ რა მოხდება. This is very important. Thank you for the question. Pashinyan, as well as the party members, have clearly announced that this has never been related to any geopolitical or foreign policy changes, this movement. This movement has been about corruption, this movement has been about effective governance, and this has not been about European integration versus Russian integration, etc. ეს ძალიან კარგი შეკითხვაა და დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. ბრძოლის დასაწყისიდანვე Pashinyanმა გამოკვეთა რეალურად რაზე არის ეს ბრძოლა და მან განაცხადა ძალიან მკაფიოდ, რომ ეს არ არის გეოპოლიტიკური რევოლუცია, ასე ვთქვათ. აქ არჩევანის შესახებ არ არის ლაპარაკი, რომ ვთქვათ, ჩვენ რაღაცა ევროპის მიკუთვნებულობა თუ ევრაზიის მიკუთვნებულობა იქნება და ასე შემდეგ. ეს არის შინაგან ფაქტორებზე რევოლუცია, რომელიც არის კორუფციაზე, რომელიც არის მთავრობის არაეფექტურობაზე, მოძველებულ სისტემაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ დღესდღეობით ბატონი Pashinyani ძალიან მკაფიოდ ამბობს, რომ და რუსებსაც და სხვებსაც ეუბნება, რომ ეს არ არის გეოპოლიტიკური დაპირისპირება. კი, მაგრამ ამავე დროს BBC წერს, რომ Pashinyani ამბოხებას უწოდებს ხავერდოვან რევოლუციას და ადარებს ამ რევოლუციას 1989 წლის ჩეხოსლოვაკიის ამბებს. არ ვიცი ხა რამდენად მართალია, BBC წერს ამას, როცა კომუნისტური მმართველობა დასრულდა ჩეხოსლოვაკიაში. რას გულისხმობს ის? პრინციპში არა მარტო კომუნისტური მმართველობა დასრულდა, ეს იყო მართლაც გეოპოლიტიკური რევოლუცია შეიძლება ასე ითქვას, რომელიც მაშინ მოხდა. The comparison with the Havelian revolution may be correct only in the sense that it was groomed from within and from the public, but not about the foreign policy direction. In a way, why we are happy to compare ourselves with Václav Havel's revolution is because the reform that came afterwards was more or less successful, if you wish. ჩვენ ძალიან მოხარულები ვართ, რომ გვადარებენ Václav Havelis რევოლუციას, რადგანაც
ეს თავისთავად იყო ეს სახალხო რევოლუციის ერთ-ერთი ყველაზე კარგი მაგალითი და გარდა ამისა, ჩვენ ძალიან კმაყოფილი ვართ, რომ გვადარებენ, რადგანაც ვაცლავ ჰაველის რეფორმები ყველაზე წარმატებული და ყველაზე კარგი და ხავერდოვანი იყო, მართლა ეს სიტყვა ხავერდოვანი ჰაველდანაც არის დაკავშირებული გამოვწილად და აქედან გამომდინარე ჩვენ ამაზე ვფიქრობ და არა გეოპოლიტიკურ შედარებებზე. რა თქმა უნდა, ის მეორე პლანზე გადადის. პირველ პლანზე არის ის, რამდენად ეფექტური იყო ჰაველის რევოლუცია და რამდენად ხავერდოვანი. დიახ, თუმცა ალბათ მაინც უნდა შევადაროთ ჩეხოსლოვაკიის ადგილი დედამიწაზე და სომხეთის ადგილი და მეზობლები და ისტორიული გამოცდილება და ასე შემდეგ. დღეს განსაკუთრებით ქართველი ანალიტიკოსები ხშირად საუბრობენ სწორედ ისტორიაზე, სომხეთის ისტორიაზე და პირველ რიგში რა თქმა უნდა საუბრობენ ყარაბახის პრობლემაზე და ამბობენ რომ ამ თვალსაზრისით გაუჭირდება უკვე ვთქვათ სომხეთის ახალ პრემიერ-მინისტრს გადაწყვეტოს ეს პრობლემა. I think there is a very deep realization that obviously one of the largest challenges or the biggest challenges will continue to be, of course, the possible solution on the Karabakh conflict front. And it has been very clearly stated that we will be continuing working with the Minsk Group co-chairman, and we will be trying to inherit the institutional memory of the negotiations that have been happening before. რა თქმა უნდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და ამ საკითხს ვერავინ ვერ წაშლის სომხეთის რეალობიდან და ჩვენ რა თქმა უნდა ძალიან დიდი სიფრთხილით ვეკიდებით ამ საკითხს და ჩვენ გავაგრძელებთ ასე ვთქვათ ინსტიტუციონალურ მეხსიერებასაც და ურთიერთობასაც მინსკის ჯგუფთან და უკვე დამყარებული გვაქვს კავშირი და გვექნება სულ კავშირი და ვიმუშავებთ მინსკის ჯგუფთან ერთად რომ კონსტრუქციულად ეს პრობლემა მოგვარდეს. However, Pashinyan answering to your colleague's question at Radio Free Europe in Yerevan today announced that what we will be doing is we will be still strengthening our defense capacity because until the Azerbaijani side starts talking constructively, especially talking about very recent announcements by Aliyev about actually desires or interests of taking over Yerevan. ესე იგი, ამასთან ერთად ფაშინიანმა დღეს რადიო თავისუფლებასთან ინტერვიუში განაცხადა, რომ რა თქმა უნდა ჩვენ გავაძლიერებთ ჩვენს თავდაცვის ხაზებს, რადგანაც ძალიან აგრესიული ტონი წამოვიდა აზერბაიჯანიდან ბოლო ხანებში, მით უმეტეს იმის გათვალისწინებით, რომ თვითონ ალიევმა განაცხადა, რომ ერევანი აზერბაიჯანული ქალაქია და შეტევა პირდაპირ ერევანზე წავაო. Just to finish the thought, this doesn't mean that the tone will be aggressive. This means that we are ready for constructive and peaceful negotiations within the frameworks already existing. However, the tone of the discussion needs to be leveled so that we can actually constructively discuss a possible solution. ჩვენ რა თქმა უნდა არ ავირჩევთ აგრესიულ საუბრის ტონს, სომხეთის ვთქვათ ხვალინდელის მერე რომელი ხელისუფლებაც იქნება, რა თქმა უნდა არანაირად არ მიმართავს აგრესიულ ტონს, პირიქით ჩვენ ვეცდებით რომ ეს მოლაპარაკებები წავიდეს ძალიან ესე ბევრად უფრო დაბალ დონეზე იყოს ემოციები და უფრო ესე კონსტრუქციული ეს პროცესი და აბსოლუტურად კარგი გამოსავლისკენ ვეძიოთ გზები. კი, მაგრამ არის რუსეთის ფაქტორი, მე დუმის წევრებს, დეპუტატებს შეხვდა რამდენადაც ვიცი ნიკოლ ფაშინიანი და ასეთი აზრიც არის გავრცელებული, რომ რუსეთს შეუძლია დასაჯოს ფაშინიანიც და სომეხი ხალხიც სწორედ ყარაბახის ამ კარტით, ასე ვთქვათ, ხო? Dasajos punish. Well, there were a couple of parliamentarians from Russia who arrived in Yerevan. It is absolutely correct, and one of them made a statement for which he apologized later, talking about Pashinyan in this particular case. But what we have been trying to maintain, and I think everybody in the political spectrum in Armenia had consent, it is that we are going to deal with this issue ourselves. We don't want high-level Kremlin representatives to come down to Yerevan and to try to find a solution for our own issues. და ეს რა თქმა უნდა ზუსტად თქვით, იყო ორი დეპუტატი ჩამოსული და ერთ-ერთმა მათგან მართლაც გააკეთა ეს განცხადება, რომლის მერე მოუხდა ბოდიშის მოხდა ფაშინიანისთვის ამ საკითხზე და ჩვენ ყოველთვის უსვამთ ხაზს ერთ საკითხს, რომ ჩვენ
ამ საკითხის მოგვარება გვინდა ჩვენ თვითონ და არანაირი მაღალ რანგიანი კრემლის ემისრების მიერ მოგვარებული პრობლემა არ იქნება მოგვარებული პრობლემა სომეხი ხალხის გარეშე. ამას ფაშინიანი ამბობს, ამბობდნენ თუ არა ამას სომხეთის ლიდერები მანამდე. I think there is an understanding. It's not about saying it. It's about a common understanding that, and I believe that most of the statesmen, the people from the Republican Party who act and behave like statesmen, do realize that and are against any third party's involvement in solving this issue. მე ვფიქრობ, რომ ეხლა დღეს უკვე ესეთ მომენტია სომხეთის ისტორიაშიც და საერთოდაც ყოველთვის სახელმწიფო მოღვაწეები ვინც არიან და მე მჯერა რომ რესპუბლიკურ პარტიაშიც არიან ასეთი მოღვაწეები რომ ყველა იაზრებს იმას რომ აუცილებლად ეს საკითხები ჩვენ თვითონ უნდა მოვაგვაროთ და ჩვენი მოსაგვარებელია და ეს მე მგონი საერთო პოზიცია. როგორი აქტიურობს დიასპორა? არის ძალიან საინტერესო და რამდენად მნიშვნელოვანია მისი როლი დღეს ხავერდოვანი რევოლუციაში? Very good question also. I think when we say diaspora, it's no more one holy team. There were some people from Armenia's Russian diaspora who were playing a play of a spoiler, and I think they have been treated, at least on the public level, the way they should have been. But most of the diaspora groups have shown quite a large support to this movement because a lot of the people were tired of being ashamed of having a government in a small country like ours, which is so corrupt and which was actually representing not formally them as Armenian citizens, but the Armenians overall in the world. რა თქმა უნდა, პირველ რიგში მინდა აღვნიშნო ის, რომ დიასპორა ეს თავისთავად ძალიან დიდი ფენომენია და მის ერთიანად განხილვა ძალიან რთული საქმეა. რა თქმა უნდა, იყვნენ ელემენტები განსაკუთრებით რუსულ დიასპორაში, სომხურ რუსულ დიასპორაში, რომლებმაც ცადეს, რომ ამ შემთხვევაში განფუჭებლის როლი ეთამაშათ, მაგრამ უნდა ითქვას, რომ დიასპორის დანარჩენ მსოფლიოში განლაგებული სომხების დიასპორის უდიდესი ნაწილი მხარს უჭერს ამ რევოლუციას. იმისათვის რომ მათ არავის არ უნდა რომ რცხვენოდეს იმისი რომ ამხელა კორუფციის ქვეშ ცხოვრები ქვეყანა მათი ქვეყანა არის და ასე შემდეგ და ყველას უნდა რომ ახალგაზრდა ახალი სისხლი მოვიდეს და არ იყოს ეს კორუფცია. Just to prove the point quickly, starting from Georgia, Tbilisi, from Moscow, from Washington, from Los Angeles, from Paris, Armenian diaspora members went out and protested unprecedentedly in front of the Armenian embassies. I am ზუსტად პუნქტის დასამტკიცებლად ძალიან კარგი მეტყველება რომ ყველა ეს ქალაქები რომელიც არსენმა ჩამოთვალა მთელ მსოფლიოში მოსკოვის ჩათვლით მოეწყო ამ ქალაქებში პროტესტის დემონსტრაციები სომხეთის საელჩოს წინაშე იმისათვის რომ გამოეხატათ თავისი მხარდაჭერა ამ პროგრესის პროცესისათვის. ერთ-ერთი ორგანიზატორი შენ იყავი და ამიტომ ძალიან სხვა საქმეა. თბილისში სომხეთის მოქალაქეები სხვა დემონსტრაცია იყო და ჩვენი იყო საქართველოს მოქალაქეების და იქ დიასპორის სოლიდარობისთვის გასაგებია. მაგრამ მაინც მინდა რომ რამდენიმე სიტყვა გითხრა ირაკლი შენ შთაბეჭდილებებზე. მე სხვათა შორის ძალიან ბედნიერი ვარ რომ აღმოჩნდი ჩემი მეგობარი არსენის საშუალებით სრულიად შემთხვევით პირდაპირ არსენი დამემოწმება რომ ეს შემთხვევით მოხდა ჩვენ წავედით იქ სხვა საქმეებზეც ასე ვთქვათ მაგრამ დაემთხვა ეს მომენტები იქ და მე ძალიან აღფრთოვანი ანუ მოულოდნელად მოულოდნელი იყო სრული სიურპრიზი იყო არსენმა კარგად იცის და დამიმოწმებს ჩემს იყო ეს სრული სიურპრიზი რომ ჩავედი იქ და პირველ დღეებში მართლა იმდენად წყნარი სიტუაცია იყო რომ პირველ დღეებში უთოთ გამოდიოდნენ და თან მე ახლა მოგეხსენება გოგი მე და შენ ბევრი რევოლუციის გამოცდილება გვაქვს უკვე აქედან გამომდინარე პირველ დღეებში რომ ჩავედი და დავინახე 100 ახალგაზრდა აქტივისტი ძალიან ინტელიგენტი ძალიან ინტელექტუალი და ძალიან სერიოზული მართლა არსენის მეგობრები არიან ესენი უმრავლესობას ვიცნობ მე კარგად იმიტომ რომ ხშირად მიწევს ხოლმე ჩასვლათ ისინიც აქ ჩამოდიან და ასე შემდეგ ამერიკაშიც იტალიაში ვწდებოდით მაგრამ ეს ხალხი რომ ნახე მე უთხარი არსენს რომ მე უთხარი არსენ კაცო ეს 100 კაცი როგორ მოახდენს
რევოლუციას და არსენ იყო ოპტიმისტურად განწყობილი, რომ ეს მოიმატებსო და აი ნახე ბოლო დღეს 100,000-ად გადაიქცევა. ბიჭო ვიფიქრე ესე იგი ნუ ეს რაღაცა არ შეეროდა, თბილისშიც არ შეეროდა თან. ხო და იქაც თვითონ ერევანშიც რო ხდებოდი ჩვენ მეგობრებს, ინტელექტუალებს, მემარცხენეებს, მემარჯვენეებს და ასე შემდეგ, ყველა ამბობდა რომ ნუ კარგით რა გამოვა ერთი 5,000, 10,000 კაცი და ნუ მერე დაიშლება როგორც მხიარულად შეიკრიბა, ასე დაიშლება ხალხი და ნუ მანამდე მცდელობები იყო და ასე შემდეგ. მაგრამ სასწაული რამე მოხდა და მე უნდა აღვნიშნო პირველ რიგში რომ აი ეს ახალგაზრდების ჯგუფი, რომელიც არსენის მეგობრები არიან, სტუდენტები ძირითადად, ხო? არა მარტო სტუდენტები, ახალგაზრდა პროფესიონალები. ეს არის ხალხი დაახლოებით 45 წლამდე ასაკის ხალხია ძირითადად, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ უფროსი თაობა მხარს არ უჭერს, იმიტომ რომ უფროსი თაობის პატიოსანმა ნაწილმა და ეს არის სხვა შორის ძალიან მნიშვნელოვანი კიდე განსხვავება სხვა რევოლუციებთან, მათ შორის ჩვენთანაც, რომ იქ თაობების ერთიანობა გამოჩნდა რა ძალიან სერიოზულად, თუმცა ინიციატივა ახალგაზრდების ხელში იყო, აი ამ დინამიურმა ახალგაზრდების ჯგუფმა გააკეთა არაძალადობრივი, სხვა შორის მე და არსენი თითქმის ყოველ დღე დავდიოდის ინდოეთის ელჩთან, რომ საქართველოში და სომხეთში ერთად და ერთად მედიტირებდით კიდევაც და ასე შემდეგ რევოლუციური მედიტაციები უწოდეთ ჩვენ ამას და ამ მედიტაციების მერე ესე იგი აღმოჩნდა ისე რომ ეს არაჩვეული რაღაც საოცარი ენერგიის ხალხი, რომელმაც აი ეს 100 კაცი, მათ შორის ბევრი ჩვენი მეგობარი, მე აღფრთოვანებული ვარ პირდაპირ მინდა ვთქვა მართლა ჰაველის რევოლუციასთან, ესე კიდე სამჯერ მინდა დავაკაკულო ხვალიდელი დღეს რო კარგად დამთავრდეს, რომ როგორი დიდი მოქალაქეობრივი პასუხისგებლობით, როგორი მშვიდობიანი, ასე ვთქვათ, ორგანიზებულად მოახერხეს და უნდა ვთქვა პირდაპირ რომ ნიკოლ ფაშინიანმა ნამდვილად გამოიჩინა თავი როგორც მართლაც უზადო პოლიტიკურმა ლიდერმა, რომელიც მარტო იყო პრაქტიკულად, აი ჩვენთან ხო იყო კოალიცია. ხო, კი, რა თქმა უნდა. ნიკოლი იყო მარტო და იყო ხალხი. პოლიტიკოსიც ხო. ერთადერთი პოლიტიკოსი ნიკოლ ფაშინიანი და იყო ხალხი, ეს როგორც grassroots, როგორც ამბობენ, არა, ესე იგი აი ბალახის დონის წარმომადგენლები, ახალგაზრდობა და რამდენიმე აი მნიშვნელოვანი ინტელექტუალი. აი ესე დაიწყო და მე აი ეს როგორ გადაიზარდა და ბოლოში აი მე და ნათია მიქელაძე უყურებდით, ესე იგი ქართველებიდან ჩვენ ვიყავით და კიდე რამდენიმე ადამიანი და 100,000 კაცი რომ მოვიდა რესპუბლიკის მოედანზე, ესე აღფრთოვანებულები უყურებდით ამ იმას და ერთად ვღეროდით ყველანი რაღაც საოცარი იყო. და ბოლოს არსენ მინდა კითხოთ, მედია როგორ შეიცვალა ამ ხნის განმავლობაში, ოფიციალური მედია, ეხლა აქცენტები შეიცვალა ალბათ და დღეს აი როგორ აშუქებს ამ მოვლენებს? Until 2 days ago, the official media and the private media owned by the government did not recognize our existence. You could see soap operas going on in the evening while there was tens of thousands of people in the streets. However, internet played its huge role. Radio Free Europe Armenia played its huge role. Factor TV, CivilNet, a couple of other media. When you live in an environment where you don't have Rustaviori, internet media develops to the level and people start realizing we were living like in the Brezhnev years. Except the kitchen opposition became Facebook opposition. So you would hear something on the official media, you would know that it has nothing to do with the reality, so you would go into Facebook or the media sources that I mentioned to learn the realities. Segi ორი დღის წინ მოხდა გარდატეხა establishment-ის მედიაში, იმიტომ რომ establishment-ის მედიაში რეალურად არ არსებობდა პრაქტიკულად. იყო რადიო თავისუფლება, რა თქმა უნდა, იყო CivilNet-ი, იყო Factor TV და რამდენიმე კიდე პატარა ინტერნეტ ტელევიზია, რომელიც მართლა-სიმართლეს გადმოსცემდა, მაგრამ მე შემიძლია ვთქვა, რომ იყო სამზარეულოს ოპოზიცია, ჩვენ ცხოვრობდით პრაქტიკულად ბრეჟნევის ერაში, სადაც აი დისიდენტური აზრები სამზარეულოებში იფრქვეოდა და რეალურად establishment-ურ მედიაში არაფერი არ გადიოდა გარდა საპნის ოპერების. საპნის ოპერული ასე ვთქვათ სიტუაცია იყო. აი ეხლა უკვე ორი დღეა რაც establishment-ურმა მედიამაც შეცვალა თავისი შეცვალა. ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ესე იგი მედიას ინტუიცია აქვს ხოლმე მათ შორის ოფიციალურ მედიასაც, ხო? რადგან მედია ვახსენეთ, ბოლოს მინდა უთხრა რადიომსმენელს, რომ არსენი არის ალიქ მედიას დამფუძნებელი. ალიქ მედია არის თბილისში არსებული სომხურენოვანი მედია პლატფორმა, ძალიან საინტერესო. მე მგონი ძალიან აქტიურად მუშაობდა განსაკუთრებით ამ დღეებში და ეს ბუნებრივია და გასაგებია. რა ვიცი, მადლობა მინდა გითხრათ, რომ მოხვედით ჩვენთან. მე
ძალიან ბევრი რამე იწერება სომხეთის მოვლენების გარშემო, დარწმუნებული ვარ, რომ არის ძალიან ბევრი მითი, ძალიან ბევრი ფობია, ძალიან ბევრი ესეთი აკვიატებული აზრი და ასე შემდეგ და ჭეშმარიტება იქნება ამ შემთხვევაში მაინც ერევანში, ანუ რაც მოხდება იქ, ამას დავინახავთ. არსენი მიდის ერევანში, ახლა ზუსტად ძალიან კარგი. პირდაპირ მიდის იქ. ძალიან დიდი მადლობა თქვენს და იმიტომ რომ ქართული მედია, რუსთავი იმედი, პირველი არხი თქვენ, მე მგონი უფრო ბევრი მედია გარედან იყო ქართული მედია, რომელიც აშუქებდა. კეთილი. ძალიან დიდი მადლობა. ამით სრულდება გადაცემა საუბარი თავისუფლებაზე. არსენ ხარატიანი და ირაკლი კაკაბაძე იყვნენ ჩვენი გადაცემის სტუმრები. გოჩა ლეჟავა ჩვენი გადაცემის ხმის რეჟისორი. ნახვამდის.